Maurita Sitgueri დაპირისპირება პარლამენტში თავდაცვისა და უშიშობის და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტების გაერთიანებულ სხდომაზე, სადაც ეგრეთ წოდებული მოსმენების კანონპროექტს განიხილავდნენ უმცირესობასა და უმრავლესობას შორის მორიგი კამათი მოხდა. პარლამენტიდან ქეთა ციცქიშვილი გვერდება, ქეთა დეტალურად რომ მოგვიყვე რა მოხდა სხდომაზე. Tia chori comitetis care tine boli schdo masala zegle tu de boli mosmene biscano proxca ni chalde xmaurit mim din are obde da pilis pire pasta parlamento umtire sobis da umravle sobis deputatas shoris mohta europoli sakartvelos ert-ertma liderma auto kakhidzem umravle soba egre tu de boli mosmene biscano proxis am mat mier zarmadgenili kanon proxis mihedvit umravle soba matiwe interesebis gatarebashi da danashaula razets eka beselia mas tsarsuli praktika gaxsena amishom მოხდა სიტყვიერი დაპირისპირება ბესელია მოთოკახიძეს მოქალაქეების ამომჟუჟავი უწოდა ხოლო თარკახიძემ ამაზე გასაპასუხი რომ ბესელიამ საკუთარი პოლიტიკური კარიერა ცილისწამებით გაიკეთა. Naționalul მოძრაობის მართველობის დროს რეალურად მიმდინარეობდა ბრძოლა რუსეთის ჯაშუშების წინააღმდეგ. Თქვენ რომ პოლიტპატიმრების სტატუსით გაათავისუფლეთ ბატონო ირაკლი, აი იმათ წინააღმდეგ ხდებოდა სახელმწიფო უსაფრთხოების სისტემების გამოყენება. Კარგი. აი ეგ იყო განსხვავება. მაგრამ ადეკვატური. ჩვენ დროს როგორ იყო? ჩვენ დროს როგორ იყო? ამა ეს კი არ არის მნიშვნელოვანი. ერთი წუთით. ჩვენ ასრულებთ თუ არა, მე უბრუნდები საკითხს. საკითხს უპასუხე. კი ბატონო. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შესრულება ხდება. Tu ești autori, Maxis, Škrilnikovis, Gevorkianis, Otanazis, ai amati gata uisupleba. Ki, ești ari tvini pasuhu zgebloba. Politikuri patim rebiro, gamu azhelez, Rusetis jashushebi. Ta ambu khebuli. Tu maktema ze gida, vila para. Maktema ze, itua da isua, da ama ze gaveti pasuhu. Ehe, rati e teba, me mida da ubrunde kanon proiect. Anbaši še gaxene, gushine arvi khavi, darbaši da kanon proiect, mida da ubrunde. Ramdeni me omari, Sakartvelos teritoriulim, Triano bistvis, gamu azhelez, Ехла გადაეცი ცერცვაზე ინფორმაცია რუსეთის ფედერაციას მართლა სიცილია რა ალბ მოთქმა თავი დაანე მართლა საქმეზე ილაპარაკე საქმეზე ილაპარაკო ხალხონ ეკა თქვენ უმ ელაპარაკებით მართლა თქვენ მიკითხავთ მორალს ეხლა რუსეთის რუსეთის კი საკუთარი მოქალაქეების ამომჟუჟავი ხარ მე ვარ ამომჟუჟავი შენც ხარ მაქსისტემის ნაწილი და შეწყვით ეხლა ლაპარაკი Ჩვენი პირადი პასუხისმგებლობა, კრიმინოგენული სიტუაციის დამცინება. ჩვენი პირადი პასუხისმგებლობა ის 420-ის ძალიან და საზღვარზე ისო სამუშაკო გააუქმა. Მგებლობა, ჩვენი ჯარისკაცების და ოფიცრების დევნას რო ეწევა რუსეთის ფედერაცია. ხო, ეხა უკვე ხალხს ვარ გადაიდა რა. ეხა უსმინო მორალის უკვე. არ გაგიჩუმდები ჩვენ. ხალხს ეხა კომიტეტი და უგრძნობ ხალხს მომეცეს საზრის გამოთ. მე საკითხი ჩვენ არის ვინც გადაგირჩათ ისინი გავათავისუფლეთ ჩვენ. რისთვის მოგიყვანს რომ გააგრძელოთ მოსმენები და ეს შენ გეხება და ეს მარტო ჩვენ ხوار ლაპარაკობთ ამაზე. Ყველა აბსოლუტურად ყველა აღიარებს რომ თქვენ გაქვთ მოსმენების სერიოზული პრობლემა. ჯერ დაითვალეთ ინტერნეტ სივრცეში რამდენი ფარული ჩანაწერი ქვეყნდება და საერთოდ პასუხიც კი არა გაქვთ. გამოდიხართ მერე და ციტირებთ იმ ფარულ ჩანაწერებს თქვენი პოლიტიკური ინტერესების მიხედვით. რაზეა საერთოდ საუბარი? და დღეს გინდათ პრემიერ-მინისტრის მიერ დანიშნული და სულს დაქვემდებარებული რაღაც სისტემა გაამართლოთ, იმიტომ რომ უსაფრთხოება სჭირდება თულე. რა თქმა უნდა, ყველა ქვეყანა სჭირდება უსაფრთხოება, მაგრამ არა ადამიანის უფლებების ხარჯზე. თქვენ ბრძანებთ რომ აი ჩვენ დროს იყო დიახ მოსმენები იყო და ძალიან კარგია მივესალმებ მე ამას რომ აღიარებთ რომ თქვენ დროს იყო უკანონო მოსმენები. ის რომ ეხლა ბევრი ინსტიტუცია მაგალითად იგივე თქვენი ხელისუფლების დროს აღრეული იყო. ის რომ მაგალითად არ ვიცი აი ბატონი ტუღუშიმიძის ეხლა უკან სახალხო დამცველი იყო ადამიანი. და მე ვერ წარმომიდგენი ეხლა ბატონო გიორგი რომ თქვენ რომელიმე იმ პერიოდში როცა გიყურებდით როგორც სახალხო დამცველს, მე ვფიქრობ რომ სახალხო დამცველის გარდა თქვენი ინსტიტუტი ყველაფერი იყო გარდა სახალხო დამცველის. იმიტომ რომ ირღვეულ ადამიანის უფლებები ირღვეულ ადამიანს ესაა ჩემი პოზიცია. ვაცალოთ ადამიანს. ოდიშგიშ. წარმოდგენილი კანონ პროექტი აბსოლუტურად ადეკვატურია, აბსოლუტურად შეესაბამება დღევანდელ მოთხოვნებს და საერთაშორისო მოთხოვნებს.
La ce chema greutate boli măsmeni bisc anun proiect. Am anun proiect în dacă ușurăbit să parlamentul opoziție sau cușeniș nebii măsnei dacă ușurăbit am umrul să bisc mierți armut când leis că anun proiecte are naire dar izierep să constituție să sabartos că dat cotile băs romlis mihedut. E greutate boli măsmeni bisc asta chebi arunda e cum de bare bude și se tut chebas romlis că amuzie băs a xortcielep să parlamentul opoziție și ați xade benum umrul să bat stilop să zoga doeba șei cona șeț tomași radgan sipi rogort umrul să bisc anun proiecte smi mihedut haris armut când leis sipi unde შეიქმნეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში და სწორედ ეს იყოს მაკონტროლირებელი ორგანო მოსმენებისა, თუმცა როგორც ოპოზიციაში აცხადებენ სიპი, რომელიც სუსში შეიქმნება, სწორედ სუსის ხელმძღვანელი იქნება მისი მაკონტროლირებელი და შესაბამისად ეს არ იქნება დამოუკიდებელი ორგანო, რაც შეეხება საპარლამენტო უმრავლესობას. დღეს უმრავლესობის ლიდერმა არჩილ თავაკოძემ განაცხადა, რომ მას საერთოდ ეჭვიეპარება, რომ საკონსტიტუციო სასამართლო მიიღო სწორი გადაწყვეტილება მოსმენების კანონთან დაკავშირებით, რადგან როგორც თავაკოძე ამბობს, მას აქვს ეჭვი, რომ საკონსტიტუციო სასამართლო მოსამართლებს ისევე როგორც უზენაეს სასამართლოს მოსამართლებს აკონტროლებდნენ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები. ჩვენ ახლა გვიკანონებენ იმას, რაც საკონსტიტუციო ცნო არაკონსტიტუციურად. საოცარი მაგალითები მოყავთ. გამოვიდა უმრავლესობის წევრი და თქვა, რომ მე მუშაობდიო საბჭოთა კაგებეშიო და იქო 25 ტელეფონი მოისვინებოდა მარტო და იქ თურმე იყო ადამიანის ფლებები დაცული. და სააკაშვილის დროს არ იყო ადამიანის ფლებები და საბჭოთა კაგები იცავდა ადამიანის ფლებს. აი ესეთ მარაზმში შეგვიყვანა ახლა უმრავლესობამ საკონსტიტუციო სასამართლოს რეკომენდაცია, ისევე როგორც ყველა არასამთავრობო ორგანიზაციის რეკომენდაცია იყო, უნდა შექმნილიყო დამოუკიდებელი სააგენტო, რომელიც დამოუკიდებლად შეძლებდა ამ საკითხის რეგულირებას. ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოში სასამართლოს კონტროლი მოსვენების სისტემაზე. ჩვენ ნახეთ, რომ რეალურად შემოთავაზებული კანონი არაფერ ახალს არ გვთავაზობს. სახელმწიფო ინსტიტუტები არ უნდა ერეოდნენ ამ პროცესში. მე ფიქრობ სახელმწიფო ინსტიტუტების გარეშე ვერ იარსებებს და ეს უნდობლობა გამოხატული სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ სხვა არაფერი არ არის, თუ არა პოლიტიკურად მოტივირებული, იმიტომ რომ მაგლოიკით მაშინ ჩვენ უნდობლობა უნდა გამოუცხადოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს, უნდობლობა უნდა გამოუცხადოთ მთავრობას, უნდობლობა გამოუცხადოთ პროკურატურას და რუსულ ოპოზიციას მარტივ შეკითხვას პარლამენტში ატო შემოვიდნენ. პარლამენტს ატო ენდობია. მიჩნდება უკვე შეკითხვები რამდენად იყო ეს გადაწყვეტილება თავისუფალი პოლიტიკური მოტივაციებისგან, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ვხედავთ უკვე მოვლენათ ახალ ჯაჭვს და საჯაროდება საზოგადოების ისეთი ფაქტები, რომელიც ადასტურებს კავშირებს ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებსა და სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის. მათ შორის ჯერჯერობით შეკითხვებზე პასუხები ვერ მოვისმინეთ, რა ფარულ მოლაპარაკებებს აწარმოებდა ბატონი გვარამია სასამართლოს ხელმძღვანელ ახვლედიანთან. ასევე იცით, რომ გამოძიება არის დაწყებული და ჯერჯერობით პასუხები არ გაუციათ გამოძიების შეკითხვებზე ბატონ ქათამაძეს და ბატონ ალავიძეს, რა კავშირი ჰქონდათ და ვინ უგზავნიდა ყოფილი ხელისუფლებიდან ამ ადამიანებს წერილებს, სადაც შეთავაზებებზე, მუქარაზე თუ მადლიერებაზე იყო საუბარი. როდესაც გვაქვს ეს ვითარება, ბუნებრივია უკვე ჩვენ ვეღარ გამოვრიცხავთ იყო თუ არა საუკეთესო ის გადაწყვეტილება ჩვენი ქვეყნისთვის, რომელიც იქნა მიღებული. ეგრეთ წოდებული მოსმენების კანონის განხილვას დღეს საკანონმდებლო ორგანოში ესწრებიან პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენლები. ისინი ამ წუთებში ფრაქციებთან მართავენ შეხვედრას. მე გეტყვით, რომ პრეზიდენტის პოზიცია ეგრეთ წოდებული მოსმენების კანონ პროექტთან დაკავშირებით არის მსგავსი, როგორიც აქვს ოპოზიციას და ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებს. პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან მიაჩნიათ, რომ უმრავლესობის მიერ წარმოდგენილი კანონ პროექტი არ იზიარებს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას და შესაბამისად მათაც მიაჩნიათ, რომ ორგანო, რომელიც გააკონტროლებს მოსმენებს, უნდა იყოს სრულიად დამოუკიდებელი და არ უნდა ექვემდებარებოდეს არცერთ ორგანოს, რომელიც დაინტერესებულია გამოძიებით. ჩვენი ვალდებულება მოგეხსენებათ, რომ გავითვალისწინოთ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, შევქმნათ გამოძიებისაგან დამოუკიდებელი უწყება.
ნაწილობრივ ეს არის შემოთავაზებული, თუმცა დღევანდელი მოდელით მაინც ბოლომდე არ არის გამიჯნული გამოძიება და სააგენტო ჩვენი შემოთავაზებაა რომ სასახად იყოს იდენტიფიცირებული პოლიტიკური პასუხისგებლობა ამ სააგენტოს ხელმძღვანელისა, რაც გულისხმობს იმას, რომ სააგენტო პირდაპირ ემორჩილებოდეს საქართველოს პრემიერს. Და ვწყვიტეთ, რომ პირველ მოსმენამდე მანამ პლენარულ სხდომაზე დაიწყება აღნიშნული საკითხის განხილვა, რომ განგვემართა კონსულტაციები ფრაქციებთან და მიგვეწოდებინა მათ შესაბამისი მოსაზრებები. Minda gîtrat ro opozițiul fracției tân cu elastan șețan xmebulia da danishnulie șehodrebi ra cheheba umravlesobis fracțieps zamtsoharot gushin guian game mat uari tkes konsultatsiebze vetosan dakavshirebit saubari ari zalian adrevi es aris pirveli etapi sakanondeblo procesisa da im pirobebshi ra pirobebshi es kanonproekti sheizleba gaumjobestes kholod amis shemdeg sheizleba visaubrot im motivirebul shenishnebze romesa chven dges vetos vezakhit როგორც გითხარით ამ წუთებში პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენლები და უშიშროების საბჭოს მდივნის მოადგილე ხვდებიან ოპოზიციური ფრაქციების წარმომადგენლებს, როგორც მათ განგვიცხადეს, მათ სურვილი ქონდათ რომ შეხვედროდნენ ასევე უმრავლესობის ფრაქციებსაც, თუმცა მათ განმარტეს რომ გუშინ საღამოს საპარლამენტო უმრავლესობის ფრაქციებისგან მიიღეს პასუხი რომ დეპუტატებს არ სურდათ მათთან შეხვედრა. ამ თემასთან დაკავშირებით ჯერჯერობით განმარტებები არ გაუკეთებიათ უმრავლესობის წევრებს, ჩვენ შევეცდებით რომ ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარეს მამუკა მდინარაძეს ვკითხოთ ამის შესახებ და მომდენო გამოშვებაში შემოგთავაზოთ მისი კომენტარი. მადლობა, პარლამენტიდან ქეთა ციციშვილი გვერდებოდა.